Картули отснебись там, что Мария Ираклик обахидзе дрес гамартул брифингзе партии сахали Тевропули сапьос гушиндел гадац готели басгаму эхмаурак обахидзе сганцхадеби Тевроинтеграции с шедекс сакартулом картули отснебись галобит миягдзия. Кобахидзе сткмит сакартулос мимар Теврук авширис лидеребис милоцвебиса да мати сазеймо ганцхобис понзе срулия дарабуне бривия оппозиции с реакция Европули сапьос гушиндел гадац готели базе. Гусиндели гадац годилеба Европолма сабджом тлиянат политикури контекстис гатвалисцинебит миихо. Рогорц Европоли сабджос тавжамари квегани сапрангетис президентба Эммануэль Макронма агнишна гадац годилебис гамсазгвели уперволес холиса омиса да омтан дакавширебули усаптхвоебис фактори гахта. Кидоэртхел агнишнаут ром сакартвело квала параметрит устребс украинаса да молдовас, тумца рогорц омис мдгомареобис уқоп украинас исе самхедро конфликтис зонис мосазгвре молдовас эсаджироеба дат гансакутребули солидарობის გამოხატვა და Мишлонани Аром, Еврокавширма, Шесабамисад и Мокмета. Кидай Вертхал, Луцаут, Украина, Седа, Молдовас, Евробули, перспективы Сагере, Бастанертат, Каиндади, статус из Цинсребит, Миребас. Сакартвелос мимарт Еврокавширис лидерების милоцвебис да мати сазеймо ганцхобис фонзе сулия дарабунებრივია оппозициის реакция Европული საბჭოს გუშინდელ გადაწყვეტილებაზე. Ადამიანები, რომლებიც 2008 წელს წაგებულ ომს ეიმობდნენ, დღეს საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად აღიარებას გლობობენ. Ამას აქვს თავის კანონზომიერება. Რადიკალურ ოპოზიციას უხარია საქართველოს წარუმატებლობა და სხინს მისი წარმატება. Რაც არა მხოლოდ მოვლენებზე მისი რეაქციებით, არამედ ყოველდღიური ქმედებებითაც არის გამოხატული. Საზოგადოებაში ნეგატიური განწყობის შესაქმნელად რადიკალური ოპოზიცია აწარმოებს ფიქზე დაფუძნებულ კამპანიას იმის შესახებ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუსის ამ ეტაპზე არ მიღების პირობებში საქართველოს ფინანსური და სხვა მატერიალური პრივილეგიები დაკარგა. Აღნიშნული კამპანია მთლიანად სიცრუეს ეფუძნება. Კერძოდ, როგორც კანდიდატი, ისე პოტენციური კანდიდატი და ასოცირებული ქვეყნები ევროკავშირიდან მატერიალურ ფინანსურ დახმარებას იდენტური პრინციპითა და მოცულობით იღებენ. Მაგალითად, 2014-2020 წლებში ხუთი კანდიდატი ქვეყნის წლიურმა დაფინანსებამ ერთულ მოსახლეზე საშუალოდ 34 ევრო შეადგინა. Ხოლო იმავე წლებში საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ ერთულ მოსახლეზე გაცემული დაფინანსება 39 ევრო იყო. Მომდენო წლებისთვის საქართველოსთვის გათვალისწინებული დაფინანსებაც კანდიდატებისთვის განკუთვნილი დაფინანსების იდენტურია. მოუწოდებთ ყველას ნუშშექმნიან ყალბოლოდინებს და სიცრუეზე დაფუძნებული კამპანიით საზოგადოებაში ნეგატიური ემოციური ფონის ხელოვნურად შექმნას ნუ ეცდებიან. Დასასრულს კიდევ ერთხელ გადავხდით მადლობას ევროკავშირს ევროპული პერსპექტივის ოფიციალურად აღიარებისთვის. Ქართული ოსნება უზრუნველყოფს საქართველოს შემდგომ წინსვლას ევროინტეგრაციის გზაზე. Მადლობას უხდით საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პარლამენტს, საქართველოს მთავრობას, საჯარო მოსამსახურეებს იმ სამუშაოსთვის, რომელიც ევროპული პერსპექტივის მისაღებად იქნა გაწეული. Რასთავარია, მადლობას უხდით ქართულ ხალხს, რომლის პროგრესულობისა და პრაგმატულობის დამსახურებაა ის, რომ საქართველო ერთი მხრივ ინარჩუნებს მშვიდობას და ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას და მეორე მხრივ დგამს ნაბიჯებს ჭეშმარიტად ევროპული სახელმწიფოს შენებლობისა და ევროკავშირის წევრობისაკენ. Დიდი მადლობა.